Salam Shidobis dress out Shabatia, Ods Dert Satsa, Ods Dats, Ose Telecompania, Rioni's Pirda Piratia talk show, ობიექტური აზრი მე Elza Chubinizava. Gasuza Tashedarabit or Procentian Implatia, the Susadze Passebis ex Procentian Izrda. Aristora Koranashim Zime Social Rim, the Gomario Borogoria, Heli Suplebis, Economicuri Politica, the Ras Picrops, Sazogadueba. Sina Sarchenot, Ertirti Olazim Tawari Dapire, Bashezo, Tuara Cartul Mouts, Nebam, Economicuri, Tisla, Choni Draman Deliga, the same stema. That's Armogan Choni Draman Deliga, the same spiritually blocked. Stomreps, Batoni Vanu Kapanadze, Partia Ahali Memarjuenebis Kutaisis Organizatsiis, Tamjdomare, Batoni David Gogisuanidze, Ertsiani Natsionaluri Mozdraobis Kutaisis Organizatsiis, Tamjdomaris Moadgile, Amavdrovlat, Sakrebulos, Praktsia Ertsiani Natsionaluri Mozdraobis, Tamjdomare, da Batoni Gogitsulaya, Partia Tavisupali, Sakartvelos Imeretis Organizatsiis, Tamjdomare, Madlobt Studiashi Memarjuenebistvis, Samtsukharot Martveli Gundis, Armamadgenema, Kerzo Sakrebulos Deputatema, Verts Dres Shezle Studiashi Mosva da Gadatsemashi Monatselobis Mire But to question from Kalakship or on a list of Rabiarian. Madlob Quinky Devert has to dash more than a mistress. But on a vano, Tabitot Quingan, Titkmis Quella Damoki the very expert, the Arnish knows from a Quaranasharism Zim economic or in Gomor, but the Zogadat are a risk mapopuli, politic, economic or political Sahams of Quadarabs. To go to Crop Rachtebam got hit, Quaranash. Moksal Tuarat Queen, Helis of Plebis Corsi, Amhri. Champasabella and Pola Presaris Azogadueva, the Halkiho, Pola Chantagano, Jahishule, Bivarchon Toro, Tam Kalakshta, which Trastuatia Tsaris, Rialurat, Mosatonia Carapelera, Simdoro, Pasebis, Teba, Kupi Uria, Laris, Shamodineva, Teba, Wamboben, Magram, Sazogadueva, Shimasashi, Archansro, Mat Puli out, Pinasebi out, the Rialurat, Gamodis from Sazogadueva, Pinasebi out, Pasebis, Deba, that's horrible to Deba, Chesabam Satehamase. Pasukhis gevloba, ratkma unda unda aigos khelisuflebam, ratgan misi ekonomikuri politiki shedegia es. Tunsa finansta ministrma dghes aghnishta rom ai rotsa laris kaupasurebaze mis tesmas kitkva, tkva rom es ar aris misi kompetencia. Ara, nu amas men kitkhavto ase. Tunsa gasul tsels shiadara kho, gasul tsels gaaketa kommentari igive aghnishta. Ya, tavi ari da man, imtoro realurat byudzheti saptghisinashia da mat pirveli I mean, the budget is strong. Risk is strong. The budget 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 is აქ სასხარულა არაფერი არ არის მიუხედავად იმისა რომ მთავრობაში ჩვენ პოლიტიკური ოპონენტები არიან საქართველოს ბიუჯეტი წელს აუცილებლად გაერღვევა რამოდენიმე 100.000 ლარით 100.000 მილიონი ლარით ამაში განსაკუთრებით არაფერი არ არის რა თქმა უნდა თითქმის მილიარდამდე იქნება ალბათ გარღვევა ეს რა თქმა უნდა. თუმცა იგივე ფინანსთა მინისტრმა დღეს თქვა რომ არ არის საშიშრება ბიუჯეტის. როგორ არის ჩვენ შეგვიძლია ხელოვნურად უკვე ერთი ნაბიჯი ჩვენ გულისხმობ საქართველოს ხელისუფლებას და არ გულისხმობ რა თქმა უნდა ნაციონალურ მოძრაობას და ჩვენ თავს ამ გადაწყვეტილებაში მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ მთავრობა მიიღო ეს გადაწყვეტილება რომ ავიღოთ უზარმაზარი სესხი რათან რაღაც სოციალური პროექტები ალბათ პირველ რიგში დაგვეფარა იმ სფეროშიც ალბათ არადევნებს ხელისუფლება ყურადღებით თვალყურს თორემ იქაც უამრავი პრობლემები არის პაციენტებიც უკმაყოფილოა და ხალხიც უკმაყოფილოა არის იმ სისტემაში სადაც ღებულობთ ესეთ უსამართლობას სადაც არის ფენა საზოგადოების რომელსაც შეუძლია თავიანთ თავი და თავიანთი ოჯახები უზრუნველყონ და უტოლებთ იმიგივე გაჭირებულობს და ერთნაირ პაკეტს თავაზობთ სახელმწიფოს ხარჯზე, როდესაც სახელმწიფო ესე საყოველთაო დაზღვევაზე საუბარია. დიახ, როდესაც სახელმწიფო ესე ისედაც უკიდურეს ეკონომიკურ ძინამდგომარეობაში არის, რა თქმა უნდა, მივიღებთ ამ ეფექტს, რომ აქ გარკვეულ წილად კრიზისი არის უკვე თქვენ ხო ჩემი კომენტარიც აღარ არის საჭირო, რომ კრიზისი არის უკვე თქვათ ბიუჯეტის შევსების კუთხით და ამის ფონზე ძალიან ხშირად გვიანდება რა თქმა უნდა ის გადმორიცხვები და სამედიცინო პერსონალი ვერაფერ იქნება აყოფილი თქვათ და არ გამორიცხავ იმ ფაქტებსაც რომ თუკი პაციენტი მივა ალბათ უკვე როგორც ჩვენს წინა ხელისუფლების დროს იყო შევარნაძის ხელისუფლების დროს გულისხმობ
როდესაც პაციენტი თამამად აძლევდა ექიმს ფულს და ექიმიც სიამოვნებდღებულობდა, ალბათ იგივე სიტუაციისკენ რა თქმა უნდა დაბრუნდება, ეს გარდაუვალია, უბრალოდ გარდაუვალია ეს რომ არ მოხდეს და ამისათვის რომ უბრალოდ არ უნდა იყოს დაჯინებული რაღაც კიჟინები მთავრობის მხრიდან, უნდა ყურადღებით მოუსმინოს საზოგადოებას, აქ არაფშვაში არ არის მარტო ნაციონალური მოძრაობა. აი, დაჯინებული კიჟინები ამ შემთხვევაში რას გულისხმობს? აი, როდესაც თქვა კომენტარს აკეთებს ოპოზიციური პარტია და ამას არ აკეთებს მარტო დამოუკიდებელი ექსპერტებიც იგივე სამყარო ეკონომიკაში გვაქვს სერიოზული პრობლემები, ბიუჯეტში გვექნება აუცილებლად და თავიანთ დასკვნებს ადებენ თავიანთ კომენტარებს, რომ რის გამო შეიძლება მოხდეს ეს დეფიციტი. ამის შემდეგ ჩვენ თავრობიდან დაჯინებულად ვისმენთ, რომ არავითარ შემთხვევაში ეს არ მოხდება და ანუ რაღაცის ხარჯზე უნდათ გადაფარონ და იმ რაღაცის ხარჯზე უფრო მეტ კრიზისში ვეფლობით მთლიანად სახელმწიფო. იმის დაცვა ერთ-ერთმა ექსპერტმა დღეს რჩევას მისცა წინადღეში პრინციპში ხელისუფლებას, რომ არ ღირს ბიუჯეტის მხოლოდ ფურცელზე შევსება და რა თქმა უნდა, ეს გამოცდილება წარე გვაქვს ალბათ ახალგაზრდათაობას არ გამოუცდია ეს, მაგრამ კომუნისტური წყობის დროს აბსოლუტურად ყველაფერი, როგორც ცენტრალური ბიუჯეტი, ისე ადგილობრივი ბიუჯეტი არსებობდა ფურცელზე, თქვა თამდენი ტონა ხორბალი უნდა ჩავაბაროთ, თამდენი ტონა ის უნდა მივიღოთ, ის უნდა მივიღოთ და ესე ფურცლებზე ვაბარებდით, ესე რომ თქვა 5 წლედებს, 10 წლედებს, 25 წლედებს და ესე შემდეგ და სანამდვილე იყვანა ეს თქვა ის ქვეყანა, უყურებთ ამიტომაც გეუბნებით, რომ არ მიხარია, რომ ბიუჯეტი გაერღვება, მაგრამ ეს ფაქტი არის. კი ბატონო, ბატონო გოგი, აი თქვენ თუნდაც როგორც რიგითმა მოქალაქე, საკმაოდ უხვი დაპირებები ამ კუთხით ცნობილი ფაქტია წინა საარჩევნოდ გაცემული მართველი გუნდის მიერ. რომელიმე დაპირება თუნდაც ეკონომიკურ დაპირებას გულისხმობს, შესრულდა? აი თქვათ, არა როგორც ოპოზიციამ, ამ შემთხვევაში მიპასუხოთ როგორც რიგითმა მოქალაქემ. და შეიძლება თქვათ, რომ იყოთ ობიექტური. კი ბატონო, ვცდილობ საერთოდ ობიექტური ვიყო. პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმები ტელემაყურებლებს და ორი სიტყვით მინდა ამ დღეებში კაფეცული იყო საჯარო ბიბლიოთეკა, მინდა აქიდან გამოუცხადო სოლიდარობამ და მოუწოდო ხელისუფლებას გულზე ხელის ბრაგვს თავი დაანებოს და სოლიდარობა გამოუცხადოთ რას ნიშნავს? იმიტომ რომ იქ არის ორი ჯგუფი, იცით თქვენს, ერთი ითხოვს ხელფასის მატებას, თუმცა მეორე ჯგუფი, რომელიც შეხვდა ვიცემერს ნოდარ მიქიაშვილს, თქვენს რომ არ არის ასე რომ ვთქვათ სულდად საქმე და კეთილ მოეწყობა ბიბლიოთეკა და არ ითხოვენ იმას. ახლა ადამიანებმა თვითონ გააკეთოთ დასკვნა ის ჯგუფი, რომელიც შეხვდა ნოდარ მიქიაშვილს და ეუბნება რომ თურმე ყველაფერი კარგად და ის რა ჯგუფი არის. ისა სკამებს ჩამღუნჯებული და ფიქრობს აი სკამი ძარ დაუკარგო და ეს ორი კაპიკი ძარ დაუკარგო აღამჩივარ მომატებს. ყველაფერი ცუდათაა და მით უმეტეს ბიბლიოთეკებში, მუზეუმებში და გალერეებში ხელფასები აქვთ 100 ლარი, 120 ლარი, როცა ამ თემაზე გვაქვს საუბარი, რომ სამწუხაროდ ადგილობრივი ბიუჯეტმა ვერც წელს შეძლო ინფლაცია გარბის, ინფლაცია მირბის, ფასები მირბის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაი როგორც მოქალაქე მე მაგ ასეთი შტაბეჭდილება, როდესაც ნებისმიერ მაღაზიაში შევალდა 10000-ობით დასახელების პროდუქტი დევს, ამ 10000-ობით დასახელების პროდუქტში 500 თუ იქნება მხოლოდ საქართველოში წარმოებული და საქართველოში შექმნილი, ну ახლა წყლების და თქვა კონიაკი და араკების გარდა და ისიც იქაც მომრავლებულია, ну ყოველ შემთხვევაში დასავლეთში რუსული და უკრაინული წარმოების араკი უფრო ჭარბობს ვიდრე ქართულები. ო ეს უკვე მიმანიშნებელია თუ რა ხდება ამ ქვეყანაში. ის რომ ქუჩაში გავი როგორც მოქალაქე და ლომბარდებითა ქვეყანა სავსე და ადამიანებს ოქრო, სახლი, კარი, ცოლი, შვილი, ცოლია დაგირებული, როდესაც ცოლი წასულია, აი პირდაპირი გაგებით, მაგრამ იქ არზის ლომბარდში მეუღლე, მაგრამ ის რომ თურქეთშია და იმის იმედად გაქვს, თუმცა ეს არ არის ახალი პრობლემა, ამაზე უნდა შევიდეთ. ამაზეა ეს ყველაფერი მიმული, როდესაც სახელმწიფო ბიუჯეტი და ადამიანები აი ლუკმაპუს ჭამს მხოლოდ და მხოლოდ გამოგზავნილ ფულებს, ესე იგი რუსეთიდან, ამერიკიდან, იტალიიდან თუ საბერძნეთიდან თუ ესპანეთიდან შემოსულ ფულებზე ცოცხლობს ადამიანები და ბიუჯეტი და რაღაცა თუ სულ გაქვს. რაც შემცირდა განსაკუთრებით რუსეთიდან ფულის შემოდინება, გზავნილება. ყველაზე დიდი, ფოტოშორს ყველაზე დიდი შემოგზავნილება იყო რუსეთიდან, მაგრამ იქ ვიცით რა პროცესებიც მიმდინარეობს და რა თქმა უნდა ბოლო პერიოდში შემცირდა უკრაინას. ო ერთი თვია რაც შემცირდა ალბათ უკვე აისახა ეს საქართველოსე. უკვე აისახა ეს. სანამ ეს პოლიტიკაა, სანამ არ ფიქრობთ ადგილობრივი წარმოების გაზრდაზე,
და ის რომ ფექსაცმის კერვა ვიცით ამ ქუთაისში და მართლა რომ კავს კერავენ და ის რომ რაღაც რაღაცენ ნამდვილად გვეხერხება ქუთაისში არა მარტო ქუთაისში საქართველოში და ამ წარმოებებს არ შეგვიდით მანამდე სულ ვიქნებით ასე ყოველი ახალი წლის მოახლოების დროს გაჭირვებულ დღეში იმიტომ რომ დღეს დისტრიბუცია რომელიც ამ ქალაქში ამუშავებს დისტრიბუცია ლომბარდები მეორად მაღაზიები მაგრამ იგიც იმდენი გაიხსნა მეორადები მაღაზია იგიც უკვე ერთმანეთს კონკურენციას ესეთ ვარც მოქმედებს დაბალ სოციალურ ფონზე ამას ამბობთ და დღეს ახლა დისტრიბუცია ცდილობს რაც შეიძლება მეტი შემოიტანოს საქონელი ზეთი იქნება იგი თუ რაც იქნება იმიტომ საახაცოდ უფრო გაიყიდება ესე დოლარის გადინება დაიწყო საზოგადოებად საქართველოსთან სეზონურ ვარდნასაც უკავშირებენ იგივე ლარის გაუფასებას რა თქმა უნდა სეზონთანაცაა ეს დაკავშირებული იმიტომ რომ შემცირდა დოლარის შემოდინება და გაიზარდა დოლარის გადინება იმიტომ რომ მეტი საქონელი შემოდის ახლა ამ საახალწოდ გაყინული ხორცი იქნება ეს თუ ტრაგედია მესაქონლეობა საქართველოს კონდა ბრაზილიურ გაყინულ სადა ჯუნგლებში პარაზიტებ დასნეულებულ ხორცი იყიდებოდეს ეს და ტრაგედია და ეს ახალშულებს უიცობა პეცობა და რამოდენიმე თვე გაწიწული იყო ხორცის რეალიზატორები და არ დაუკმაყოფილე მოთხოვნა და ხორცის ფასი გაიზარდა და მიჩერებული იყო და ყველა ზოგადებას მოისმენდა და ისევ გექნება დრო კი ბატონო ეს და ეს არაფერი არ გააკეთებს და ეს სანამ იქნება ხო მანამდე არ იქნება ჩვენს საშუალებას ესე არც საწარმოების და ა რამე გააკეთეს აი ერთი მაინც რა აღვიქვი მე ყოველ შემთხვევაში აი ბატონო დათო მაგრიშა ჯანდაცვის პროგრამა თუმცა თქვა რომ იქ არის ბევრი ხარ სამართლიანობის რაღაც დოზი და აღდგენა რაღაც დოზი და მომბოთლიანად სამართლიანობის რაღაც დოზი და აღდგენა გააკეთა ამ ხელისუფლებას თუმცა ეს არ არის ეკონომიკური ჭრილში ხო ეკონომიკური ჭრილში პირიქით ვარესი გააკეთა და ისე აღარ და ბატონო დავით საუბრობდა აკეთე ბიუჯეტს ესენიც ამათაც უჭირდა ჩემსება და ამგვარად გზა ქონდათ მონახული რა გზა ქონდათ გზა ქონდა წინა დღეში მიადგებოდნენ ვიღაც მილიონერს ვიღაც მაღაზიებს არ გვაქვს ზოგ საახაცო 12 იგი რო დაიჭირე რაგალები პაჭკა პაჭკა რო იჭირავდნენ ადამიანებს ხო გასოთ აგერ ჩვენი აი თუნდაც მიპასუხოთ ბატონი დათო კარგი არა მიპასუხოთ გოგი არა სერიოზულია ამგენმა ამგენ ესენი მათ სასიკეთოდ ამას ნამდვილად არაკეთებენ მაგრამ ახლა მიადგენ და ინფლაციით ცდილობენ ბიუჯეტის შევსებას კარგით ბიუჯეტის სელზა მოკლე კომენტარს გავაკეთებ გოგი შენ ძალიან კარგად იცი რომ ბიუჯეტის შევსება იმ სპეცანგარიშებით რომელიც თქვათ არსებობდა და საპროცესო გარიგებების გამო შედიოდა ხო თქვათ იმით შევსება ბიუჯეტის შეუძლებელია. ნომისილი თქვენ რომ არაფერი არა არ გინდა. არ გინდა რა საკმარისი ჭორები იყო და ამ ჭორებით უკვე ამოუვიდა ეს ჭორები რა ეს თუ ლაპარაკობ სერიოზულად ყველა მეცის ეს და ეს აიოლი გასათლელი არის ძალიან რომ ამ ფულით შეუძლებელია საქართველოს ბიუჯეტის თუმდაც რაღაც 5% შევსებაც კი გოგი რა რასაც შესაუბრობ ეხლა რომ თქვა ამ ფულით შედიო ეხლა კიდე მეორე ნაწილი ეხლა ბიზნესმენს ვერ მიადგები თქვა და ბიუჯეტში ჩამერიცხე ფულიო ვერ ეტყვი გოგი ბიუჯეტი არის ისეთი ხო შემოსავლით ნაწილია რომელიც იგეგმება წინასწარ გასავლით ნაწილია და იქ არცეთ არ არის ესეთი პუნქტი რომ ვიღაც ბიზნესმენი ჩამოგირიცხავს შემოწირულობას ბიუჯეტში ეგეც ზღაპარია რა და ამ ზღაპრებს უნდა გავანებოთ თავი სწორი კარგი, ძალიან მილიონობით ლაშო წინასწარ არიცხებდი ბიზნეს და ინტერაქტივის კითხვა. თუ შევაწერდით ესა, ვერ შეახსებ მაგეთი ბიუჯეტს. მაგას რო შევოდი, მითო არ ახარ და ვერ შევაწერდი. ვერ შეახსებ. ბატონო, მადლობს. მადლობს. არ ვამართლებ. არ ვამართლებ მე რა ვითარ შემთხვევაში, თქვათ ის რაც იყო ჩვენ ხელისუფლებაში ყოფნის დროს ძალიან ბევრი რაღაცაზე ჩვენ თვითონაც ამოქრეს შეცდომები იყო, მაგრამ ამ ზღაპრებს დავანებოთ თავი, რომ აი ამ ფულს. კარგი, ვითარდება თუ არა ქვეყანა ეკონომიკურად, ეს არის ინტერაქტივის კითხვა, ძალიან ხო ბატონო გოგი, აღარ შევაწყდები ხმა ეს. მეც ვიცნობ. ბატონო გოგი, მეც ვიცნობ. თქვენი ხმები აღარ გადის ეთერში არცერთის. ვითარდება თუ არა ქვეყანა ეკონომიკურად, ეს არის ჩვენ ინტერაქტივის კითხვა, მიიღეთ მონაწილეობა ჩვენს გადაცემაში, ძალიან გთხოვთ. მაყურებელს მიმართავ ინტერაქტივის სახით, დარეკეთ ეკრანზე მითითებო ნომერზე და დააფიქსირეთ თქვენთვის სასურველი პოზიცია. ახლა კი რაც შეეხება საზოგადოების გამოკითხვას, დღეს ჩვენმა კორესპონდენტმა და მოგვიწევთ მსგავსი კითხვით გამოკითხა საზოგადოების გარკვეული ნაწილი. რო ამბობს ეხლა პენსიაზე გაგლეოდა გიმატებო 150 ლარი დღეისათვის გადაქცეულია 105 ლარად. პირველობითი
უნარიანობა ჩამოყვით. მაგით დღეს რო შეიჭიდო ის საკვები პროდუქტი, რომელსაც ყიდულობდი თვის დასაწყისში, პენსიონერს 150 ლარი რასაც ყიდულობდა, დღეს უნდა 250 ლარი. ლარის გულში ეცემა რაღაცა მოხდება, რა გამოასწორებენ და გააკეთებენ, აბა რა ხნა დახლა. რა უნდა ქნა რა, სამუშაო ადგილი არა, სამუშაო ადგილი პირველად უნდა გააკეთოს სამუშაო ადგილი, ყველაფერს ეშველება მერე. გადავხედავთ დღევანდელ ლარის კურს, მივხვდებით რომ სოციალური მდგომარეობაც გაუარესდება ქვეყანაში, ძალიან ცუდად დაადგება იმ იპოთეკარებს მდგომარეობა, ვისაც დოლარში აქვს სესხი აღებული და ზოგადად მოიმატებს ყველაფერზე პროდუქციაზე ფასები. ფასების ზრდაც კი ძალიან ცუდ მდგომარეობაში ჩააგებს ჩვენს მოსახლეობას. რისგან არის ეს გამოწვეული? ალბათ არასწორი პოლიტიკისგან. მე უპირველეს ყოვლისა ვთვლი, რომ სახელმწიფო ვერ აკონტროლებს კლიენტში და პროდუქტის ბრუნვას ქვეყანაში. ზრდის ტემპირო არც ისე მაღალია, ეს უკვე ჩვეულებრივ მომოქალაქეებმაც იციან. ყოველდღიურად ბაზრის, აი ვისაც აქ ოჯახი და შეხება აქ ბაზართან და იმ ქსელთან, რომელშიც ვაჭრობს და თავის სარჩენ მასალას ყიდულობს აქ, ყოველდღიურად ხვდება, რომ ცუდად მიდის ძალიან საქმე. ანალოგიურია საწვავის კუთხით, ანალოგიურია ყველა კუთხით, აბსოლუტურად გაჩერებულია ამ წუთისთვის. ეს არ არის ისეთი განცხადება, რომელიც განცხადებასაც თქვა ადამიანები არ რეაგირებდნენ. ეს არის ელემენტარული ოჯახთან დაკავშირებული პრობლემები, რომელიც ყველა ოჯახს აქვს დღეს უკვე თანდათანობით, ყოველდღიურად და უფრო მეტად, ვიდრე გუშინ და გუშინ წინ იყო. ჯერჯერობით მე გარკვეულ ცვლილებებს ფასებში ვერ უყურებ, მაგრამ თუ ასე წავიდა მდგომარეობა, რასაკვირველია, სასურველი არ არის და მე დარწმუნებული ვარ, რომ სახელმწიფოს ეკონომიკური გუნდი ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რომ ეს ლარის კურსი და დოლარის ასე მაღლა ავარდა ცვლება. ეს ყოველწლიურად ხდება საერთო დეკემბრის თვეში, მაგრამ სასურველია, რომ ქვეყანამ ასეთი რყევები და მათ შორის საქართველომ არ განიცადოს. ჩემი აზრით სახელმწიფოს აქვს ძალიან ცუდი კურსი არჩეული, იმიტომ რომ გუშინდელ დღესთან შედარებით დღეს ლარის ფასი გაუფასურდა და აი მაგალითად ოჯახს რო ჭირდებოდა მაგალითად 100 ლარი სახარჯავა ერთ თვეში, დღეს ჭირდება 100-120 ლარი, 140-150 ლარი დაახლოებით. ანუ ქვეყანა მიდის უკან ეკონომიკის მხრივ. გაძვირებულია ყველაფერი. ისე არა, ეხლა არ გაძვირებულა, კარგახანია გაძვირება შეიმჩნევა, მაგრამ ეხლა უფრო ასახულია. როცა 10-დან 7 მიდის უკვე ქვეყნიდან, ეს ნიშნავს იმას, რომ ვერ არის ჯერ კარგად საქმე ის. და უნდა იყოს უკეთესად. აი ეს არის. ახალგაზრდები მიდიან, აი ჩვენი თეატრიდან მაგალითად 4 უკვე წავიდა. სიდუხჭირისა გამო, ხელფასის გამო, უპოლობის გამო. აი ამის გულისთვის წავიდნენ თეატრიდან. რა უნდა გაკეთდეს და წარმოება უნდა ამუშავდეს და წარმოება არ ნიშნავს მას რა ავტოკარხანას და იმას. შედა რესურსები გვაქვს, ის სოფლის მეურნეობა იქნება თუ რა, ყველაფერი. უკუსვლის სკენარი, რა ვიცი, ძალიან მატერიალური მდგომარეობა ძალიან გაჭირდა. ხალხს გაუჭირდა ძალიან, მე ვფიქრობ, რომ უკუსვლა არის. მეტი სამუშაო ადგილები ალბათ ხალხისთვის, ხელფასების მომატება. ველაბაჟო ურებ სასარგებლო ჯერჯერობით, ასე არა. იმედია იქნება, რაღაც წესმა. ძალიან ნუძიმი ახლა მე რასაც ხედავ, კაი ძალიან ბევრი ნაგავში ეძებს საჭმელს, ძალიან ბევრი მათხოვარია. Ну, რა თქმა უნდა, არა, სახარბიელ. უმუშევრობა, რა ვიცი, ძირითადად უმუშევრობა, ძალიან ბევრი უმუშევარია, მუშაობა უნდა ხალხს. ადრე იჭერდნენ იმის გამო ხალხს, რომ არ მუშაობდნენ. ახლა ვინც მუშაობს, იმასაც თავისუფლებენ და იმას იჭერდნენ. ასევაც მოიმატა ეკონომიკა უკან მიდის, რა უნდა კეთდებოდეს და ფაბრიკა ქარხნები უნდა აშენო, ქარხნები უნდა აშენო, ამდენი ხელი მოდის რაჭალეჩხუმში, გორში, აქეთ კახეთში და საკონსერვო ქარხნებიც აშენო, რა უჭირთ.
Ара, ის იმ ხალმა შეეცადა, რომ დიდი ხანი უკვე ზვირდებაო და ასეთ იყო ჩვენი საზოგადოების გარკვეული ნაწილის აზრი, ვინც დღეს ჩვენმა კორესპონდენტმა გამოკითხა. ბატონო, ანუ ერთგვარად რჩევებიც მის სამოსახლეობის გარკვეულმა ნაწილმა რამდენიმე ხალბატონმა ბრძანა, რომ საწარმოების აშენება მეტი სამუშაო ადგილად ასევე იყო დაპირება მართველი გუნდის. თქვენ როგორ ფიქრობთ, აი რა შეიძლება გაკეთდეს, რა უნდა გააკეთოს ხელისუფლებამ, როგორ უნდა ჩამოყალიბდეს ბოლო-ბოლო და ამ კუთხით რა ძვრები უნდა მოხდეს? როგორ რაც ხალხო ძალიან გამიხარდა ესეთი შეფასებები, რომ იყო საზოგადოებრივი და ამიტომ დროთა განმავლობაში ადრეც ისტორიულად უფრო დაბალანსებული იყო, შეიძლებოდა გარკვეულად სუბიექტურად ვიღაცა შეფასებინა. მაგრამ იყო იქ სხვადასხვა აზრი ახლა. ახლა ხალხი ამბობს, რომ ობიექტურია შეფასება. არა, რა თქმა უნდა, და საზოგადოების აი ყველა ფენა არის ესეთი სუბიექტური ადამიანები, რომლებსაც ახაც იმედი აქვს და იმედი ნუ მოუშალოს ღმერთმა, მაგრამ ისინიც რაღაცნაირად ჭოჭმანობენ. და საზოგადოების დიდი ნაწილი ხედავს, რომ საქმე არის ცუდად, რეალურად, ხო? ახლა რა ეშველება ამ საქმეს, ასე და სამხრივად და რაღაც წუთებში არ შეიძლება ამის მოგვარება, ეს არის ექსპერტების, ეკონომისტების, პოლიტიკოსების გააზრებული პოლიტიკის შეცვლა ქვეყნის როგორც საშინაო ისე საგარეო პოლიტიკის შეცვლა. ეხა რეალურად ჩვენ გეოპოლიტიკურად ისეთ სივრცეში და ისეთ ადგილზე შემცირებული ინვესტიციები, რაც ასევე ერთ-ერთი ძალიან სერიოზული მიზეზია. შემცირებული ინვესტიციები ეხა არ ჩამოდის აქ არავინ და ინვესტიციები რო არ ხდება ფაქტია. აი ეს რამ გამოიწვია თქვა თქვენ როგორც არ ვიცი, მე უფრო მგონია რომ არასტაბილურობის განცდამ და ინვესტიცია რა არის ეხა ბიზნესმენი მოდის რაღაც მოგება მიიღოს, ხო? თუ ხედავს რომ ქვეყანაში ის მოგებას ვერ მიიღებს, არ ჩამოაწავა სხვა ქვეყანაში, ხო? ელემენტარული არის. ამიტომ ეს, აი ვიცი, მე მაგალითად ქუთაისში ვერ დავინახე, რომ იმენა ჩამოსულიყო და რაღაც გაეკეთებინოს. არ შემოსულა თანხები. თბილისში ხა დედაქალაქია და შეიძლება რაღაც თანხები ცირი რაოდენობით შედის, მაგრამ ეს არ არის საკმარისი, რა თქმა უნდა. იგივე თანხებმა, აი გადმორიცხვებმა, იგივე უკრაინიდან, იგივე რუსეთიდან ვისაუბრეთ, ხო, ამაზე. იგივე არა მარტო საბერძნეთიდან, იტალიიდანაც, იქაც ასე ვთქვათ, არ არის ეკონომიკური რაღაც დეფიციტები არის იქაც და ეს გზავნილები ნაკლებია, ხო? აი ეს არის საფრთხეები, ამიტომ სახელმწიფო ამ საფრთხეებს უნდა იყოს მზად. როცა სახელმწიფო ამ საფრთხეებისთვის მზად არის და გაფრთხილი აქვს პოლიტიკა, მზად ხდება ამას, ხო? ფიქრობთ რომ არისო, ვთქვათ ეს მარტო? რა თქმა უნდა, და არ არის მზად ეხლაც. ფაქტია რომ არ არის მზად და ეს არის ძალიან ცუდი. ბატონო, და თუ ქუთაისის მაგალითზე ვთქვათ, მე პირადად ძალიან მინდოდა კიდევ ერთხელ უნდა ვთქვა, რომ ქუთაისის საკრებულოს უმრავლესობის წევრების აზრი მომესმინა ამ თემასთან დაკავშირებით, სამწუხაროდ ვერც დღეს მოახერხეს სტუდიაში მოსვლა. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, ქუთაისში რა კეთდება ამ კუთხით? თუ არა იმის ასიკეთო ძრობი ეკონომიკური კუთხით, ნუ გეღიმებათ ძალიან გთხოვთ. არა, მე ხიმება, მე უბრალოდ გოგის რეაქციაზე მეღიმება, ლაგდე ნამდვილად არც სასაცილოდ და არც მოსახმრად ესე რომ ვთქვა, საქმე არა გვაქვს. ძალიან ძალიან ძიმე მდგომარეობა აქვს და მე ვფიქრობ, რომ ქუთაისი ვერ იქნება უბრალოდ საერთო კონტექსტიდან ამოვარდნილი, როგორც ალკე თქვა სახელმწიფო არა ვარ ჩვენ, მithumetes ეკონომიკური წინსვლა თქვენ პირადად შეიძლება აბსოლუტური რეგრესია არის ქუთაისში ამ ორი წლის განმავლობაში, ყველა მიმართულებით, აბსოლუტურად ყველა მიმართულებით, და მე ვფიქრობ, რომ აი როდესაც თავრობა მათ შორის ყველა დონეზე კურს არ უგდეს თქვენ იმ ჩვენ პარტნიორ და მეგობერ ქვეყნების რჩევებს, იმ პოლიტიკოსების რჩევებს, რჩევებსაც უამრავი რეზოლუციები ევროსაბჭოზე მიღებული, სადაც კეთრად წერია ის შენიშვნები და აპელირებს ხოლმე იმაზე, რომ თქვათ ჩვენ ხელისუფლებას რა ემართებელ, აი ეს ნამდვილად საყურადღებოა და გულის ტკივილით შეგვიძლია ეს. რას გულის ხოთ რა? ქვეყანა, რომელმაც ჩვენ ომი გამოგვიცხა და დააგბომა, ხალხი დააგვიხოცა, რომლებიც თქვა ნაციონალები, როდესაც არ იყვნენ კიდე ხელისუფლებაში და იმ ქვეყანამ, რომელსაც ჩვენ მოქალაქეებს აფხაზეთში თავებს აჭრიდა, ფეხბურთს თამაშობდნენ, იმ ქვეყანას თურმე ჩვენ უნდა დაუგდოთ ყური და კონსტრუქციულები უნდა იყოს იმ ქვეყანასთან და დანარჩენი ქვეყნები, რომელიც ჩვენ შენიშნებს გვაძლევენ, ხო, რაღაც არასწორი მიმართულებით ჩვენ მივდივართ ის ქვეყნები და ის პოლიტიკოსები ყოფილან მიხეილ სააკაშვილის მეგობართა კლუბის წევრები და ჩვენი მტრები. Ну, а ведь ეს სანამდე შეიძლება მიგვიყვანოს ამან. Мне фикров, რომ ეს მართლაც რომ უკვე საიდუმლო აღარ არის აბსოლუტური უმრავლესობისთვის, საქართველოს მოსახლეობისთვის, რომ ეს ხოლოს და ხოლოს ერთი ადამიანის ინტერესი შეიძლება იყოს. ადამიანის, ვისაც იმ ქვეყანაში, რომელ ქვეყანასაც ესე იცავს, აქვს უზარმაზარი კაპიტალი,
და იმ კაპიტალზე არის თელი მისი ოჯახის კეთილდღეობა და მისი კაპიტალი. თუმცა მისი კაპიტალი რუსეთში უნდა ვთქვათ ბატონდათ რომ იგივე წინა საარჩევნო პერიოდი რომ გავიხსენოთ ამორჩეულთა უმრავლესობამ საქართველოს მოსახლეობის უმეტესმა ნაწილმა მაშინაც იცოდა რუსეთს გულისხმობდა ბატონ ბიძინა ივანიშვილს თქვა თქვა მაშინ რატო გამოუცხადა ხალხმა ნდობა თუ კი რუსეთის ფაქტორი იყო აკადემიკოსი იმა ბოდი შეიძლება აი მოდი ხა ნუ დაუბრუნდებით რა იმიტომ რომ ხო გეუბნები ნახევრად ხუმრობით შენთვისაც მითქვია შენ გადაცემაში და რიონის ეთერშიდაც რა მეც კი ნახავს და ხელი და 51 ლამი შემოხაზე იმ რაღაცას პირდებოდა ბიძინა და რთულია უბრალოდ ჩვეულებრივი ადამიანისთვის რომელიც თქვა რაღაც ყოფითი პრობლემების მოგვარება სჭირდებოდა რომ ესეთ რაღაცას რო პირდება ადამიანზე რომ 300 ლარიან პენსიას გაგიხდიო ბენზინის საწვავის გაგინახევრებ თქვა ელექტროენერგიის ფას გაგინახევრებ ხელფასებს გაგიზდით უპროცენტო ფულს მოგცემთ ხო? ანუ ყველამ გაიგო ახლა ხო, თქვა შეიძლება არასწორად გამოთქო, მაგრამ ყველამ ხომ მიხვდა რომ იპოთეკარებს თქვა იმ ვალებს ყველაფერს ჩამოვაწერთ და მივცემთ რაღაც საკმაოდ კი მეორე თემა ასევე ჩემი აზრით ქვეყნისთვის რაც რისი მოგვარებაც ხო? რთულია ხო, თქვა რომ ანალიზი გააკეთო თქვა საერთაშორისო მიმართულებით და რომელ ქვეყნიდან მოდის ეს ყველაფერი და ვის ჭირდება და რამდგომარეობა შეიძლება აღმოჩნდეს საქართველოს ამ ჩვეულებრივ მოქალაქისთვის ამის ყველაფრის ანალიზის გაკეთება რა თქმა უნდა რთულია და რა თქმა უნდა ის ფიქრობდა ალბათ თავის ოჯახის კეთილდღეობაზე პლუს ამას კიდე რაღაც შეცდომები და გადაცდომები მაშინდელ ხელისუფლებასაც ჰქონდა მაგრამ უმეტესად ალბათ იმან გადაზლია რომ თქვა ეს ამ სერიოზულ დანაპირებებს უკან იდგა ნამდვილად მილიარდელი ნამდვილად მილიარდების ნობელი ოფიციალურად ადამიანი და ამ ხალხს უნდა გასწრო რომ ის თავი რა თქმა უნდა ხო მე გეუბნებით მე ხო თქვა ამ სისტემოს პლუს კიდე ესა რა რა თქვა კარგი ხალხს უნდა გასწრო ის გახანდებოდა თავის ფულს ნაყურებლის მოსახლეობისა ყოველ შემთხვევაში ვინც ამ წუთში უყურებს ჩვენს გადაცემას ფიქრობს რომ ვითარდება ქვეყანა ეკონომიკურად ხოლო 70% თვლის რომ არა ბატონო გოგი თქვენ როგორ ფიქრობთ თქვა ქუთაისში თქვენ ძალიან ბევრი შენიშნო გაქვთ ამ კუთხეში შეიძლება ითქვას საკმაოდ აქტიურად აშუქებთ ხოლმე. აი და მაინც ისე მინდა კითხვა დაგისვათ, გაკეთდა რამე ვთქვა ქუთაისში ეკონომიკურად, ან რა უნდა გაკეთდეს ეს? თქვენ როგორც ვთქვა რიგითი მოქალაქე, მაი უსმედით გამოკითხოს საზოგადოებას, მცირე საწარმოები მოითხოვეს, რა თქმა უნდა მეტი სამუშაო ადგილად თავის თავად გულისხმობს იგივე თავის თავში საწარმოების გაკეთებას. ო გაკეთების რა გითხრათ? ტრაგედია ამ წუთას ტრაგედია ხდება ამ ქალაქში. მინდარია ესე იგი თავარი შემოსავლის წყარო გახდა მიწის გაყიდვა, შენობების გაყიდვა ისე პრინციპში არ წინა ხელისუფლება აკლებდა ამას ხელს მაგრამ ამ დოზით და ასე რომ სკვერები ეკიდათ ნამდვილად არ გუკეთებია წინა ხელისუფლებას ახლა სკვერი აღარ დარჩა აი რა ხდება ჭაჭვისკიძე ალბათ ნახეთ ესა ტრაგედია რა ხდება რუსთაველისკიძე ისე სხვადასხვა ახლავე შემიძლია და ვაანონსო ხვალ 12 საათზე ბრიფინგს ვაპირებ რუსთაველისკიდან იმ აშენებულ რაღაც პავლიონთან კომუნისტური კომუნისტების დროს აშენებდნენ და რა საპროტესტო ბატონო გი ამჯერად ხვალ აუ რა ესა სიმახინჯე ესა სკვერში ჩადგმული აი სუფთა სიმახინჯე გაუგებრობა რაღაცა და რო ვიკითხე მითხრა 2010 წელს გაიცა ესე ისევე წინა ხელისუფლებას აბრალებენ და შენ ახლა ხოღარ რა თუ ახლა დაიწე შენება შენ რატო არ გააკეთე რაღაცა სასამართლოდი რატო არ იდავე შენ რატო მიეცი და მე აი გულახდი რატო ან მაგარი დაუნიხარ იმას რო პროექტს იმნაირ პროექტს დაღაზა ან ფული გაგაღებული სხვანაირად შანსი არა შორსა ვარ საერთოდ აკეთებდა და ვინ აიღო ფული ბატონო გოგი გაგიჟებული ვარ ამას ისე როგორ გააკეთე ან მაგარი დაუნიხარ ბოდი შემგამოთქვი არა ძალიან კარგი ან ფული გაგაღებული სხვა შანსი არასდროს რაც ახლა ხდება თუნდა დაგე ბაზი აბანოსი რაღაც უნდა მიადგენ ახლა ნაძვისხები უნდა დადეს რა ნაძვისხები უნდა მოჭრა რამოდენიმე ორი სხვა ჯიშისი არის აღარ მახსოვს ახლა ზუსტად ერთი პალმა უნდა მიადგენ უნდა მოჭრა და უნდა ჩახრიგონ რაღაც შენობა შიგნით ათობით ადამიანი უნდა გააჭირო რომ ესაც ბიზნესი აქვთ იქ და მოტივად მოყავთ აშენებს ხალხს და ოსაგო ჯოაც ხუცაგერა საკვედო 20 კერა ჩერებ რა მნიშვნელობა აქვს ტრაგედია იგივეა შეცირებაზე მინდა თქვა შოთაშორის როდესაც მერიაჟო ბევრი ხალხი მუშაობს ამას კიოდი ნაციონალიზმს ალბათ დამემოწმებოდნენ დამემოწმები ალბათ მაგას ბაის სუყარში მედაები ახლა 800 კაც რო მერიაჟობდა იმუშო მაგრამ კიოდი ნაციონალიზმს კი ვარ ახლა მაგრამ როდესაც ამ 800 კაც აგდებ ახლა უშვებ და ამცირებ
Aga şenak metba, bebre, kamuta bize burs bir mata ben, ekonomik iz kanıta rebaz kalanca, hat gelme hep basa bir kadar imbat eda. Magaz da yeto ebi ya, dit bu azer, sıkla. Muhutas, umuşe varz mı yok, hep takla. Sen tıkhoy tarari sa alternatif var, az tıkhoy tmat şes tavazız. Ta muhutas, deda nati de bata miyaz bir uçat kutayış. Tu, ampulit, samuşa o adgile bir şekle zarabir ebi. Bacı gide buli, ben ikan atan o bile kapı. Orep tuğla, zaylayan tıkhoy tmat onu kogik, orep tuğla. Ara, nuk, ama zveri sa umre, bize roca ukurem. Ara, onda isi umre tıkhoy tmat. Ta vikazan, gazuluk ebuli, degenerat ebi. Ама би правеме, бодиши ја мотот. Батоно го визуле во лјукле на микрофони да ги тишот. Коректолат, цалијан хот. Укорен чепшуј, зогор уптема калаги. Зогор арак чепшуј, сам ам калаг совремес перспектива. Та газлук е булеме, да миш деме, нага телевизор сида, нага зимгез ми коми, сгапремс. Ара бе, зарга кете була. Каму сава, няк ам калаг отхира, парламети. А бидис, баши ме оре палята манче егмаса, дачес, توریسمی که اومدیم تو بی تو گلاتی گو اگه گفت باگرات کی دور از دام بولن که اینجا دنبال پاکستان میاد باگراتی گو اگه اگر این دنی خویمه پیاده شاید با توریستیز موزی دو تا کتیلی نبود تا بیوچتی تا همیشه تا خب بگم مکان تا واقع اونیورسیتی تا آری اون که شیخ نه اگه استراتژی دا تو اورا سمت شابی پریس کنی کامس و زنگ بی سالو بر تا همیشه تاکزل با شاید با და ცირე საწარმოები ნამდვილად არ ვამბობ რომ ქუთაისში უნდა აშენდეს გიგანტები მაგრამ ის რომ გადავაჯენ ამ ფეხსაცმელს და პერანგს და რაღაცა კონსერვა იმას რომ უნდა უშვებდნენ ამ ქალაქში და ცირე საწარმოები სხვა გადაჩენა არც ქვეყანასა და არც ამ ქალაქსა ყვირივარ ყოველდღიურ ყვირივარ არ შეიძლება მარტო მიწების გაყიდვით სრულდებოდეს ქუთაისში ბიუჯეტში ბიუჯეტი არ შეიძლება შევაჭრო, ნუ ჯერ კურს არაპატრულებს. კარგი. მაგრამ მალე ეტირება კეთდა ბოდიში ამ მომენტში. კორექტულად ბატონო გოგი, ძალიან მკითხოთ, მე მინდა რომ კიდე მოგიწვიოთ თქვენ და უნდა ისაუბროთ კორექტულად ამის პირობა უნდა მომწონოს. კორექტულია ეს. გასაგებია, კი ბატონო, მადლობთ. კიდე მაქსიმალურად კორექტული იყო გოგი. არა, სამწუხაროდ ტელეთერისთვის კორექტულია. მეტი კორექტულობა საჭირო. კარგი, გასაგებია, დიდი მადლობა. დიდი მადლობა. რაელის ამ კალათს. კი ბატონო, მადლობთ. ამოიწურა ჩვენი დრო, პირველი ბლოკი უნდა დავასრულოთ. მაყურებელს შევახსენებ, პირველი ბლოკის სტუმრები გახდნენ ბატონი ივანე კაპანაძე, მემარჯვენეები, ახალი მემარჯვენეების ქუთაისის ორგანიზაციის თავმჯდომარე, გოგი წულაია, პარტია თავისუფალი საქართველოს იმერეთის ორგანიზაციის თავმჯდომარე და ბატონი დავით გოგისვანიძე, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა. მადლობთ კიდე ერთხელ. ჩვენ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ მეორე ბლოკით ჩავხვდებით. ჩვენ ისევ პირდაპირ ეთერში ვბრუნდებით და ჩვენი გადაცემის მეორე ბლოკის სტუმრებს წარმოგიდგენთ. კლუბ თაობათა დიალოგის თავმჯდომარე ბატონი ნუგზარ კოხრეიძე და დემოკრატიისა და სამოქალაქო ინიციატივების ხელშეწყობის ცენტრი ბატონი გიგა შუშანია. მადლობთ სტუდიაში მომძანებისთვის. ბატონო გიგა, ისმოდი თქვენ ჩვენს წინა ბლოკს. საკმაოდ ისეთი ცხარე განცხადებები გააკეთა განსაკუთრებით ბატონმა გოგიმ. ზოგადად მდგომარეობა როგორია? თქვენ როგორ მოგწონთ ამ კუთხით ქვეყანაში? მე თვითონ ეკონომიკა საქართველოს ეკონომიკა არის ძალიან ძიმე დღეში. და ეს თავისთავად გამოწვეული არის ჩვენი მთავრობის არაკომპეტენტურობითა და არათანმიმდევრული პოლიტიკით ამმართულებით. განსაკუთრებით ეს ყოველთვის ეტყობოდა ბიუჯეტის დაგეგმას და ბიუჯეტის შესრულების თანმიმდევრობას, რაც შეეხება არასწორად იგეგმებოდა. რა თქმა უნდა, ამას და პირველ რიგში იგივე წინა წელს იყო ძალიან დაბალი ეკონომიკური და წელს 5%-ია, ესე საკმაოდ დაბალია ჩვენ დღეში მყოფი ეკონომიკისათვის. 730 მილიონი გაირღვათ დააკვდა წინა წელს საქართველოს ბიუჯეტს, წელს უკვე 400 მილიონი შემოსულობების ნაწილში აკვდა 6 თვის ანგარიშის დროს და 100 მილიონი გადასახდელების დროს და რაც ყველაზე მთავარია, აღებულია ძალიან ბევრი ისეთი ხარჯი, რომელიც არ არის დაბალანსებული შემოსავლებით და წელს უკვე ბიუჯეტში და 2 მილიარდი ლარის ვალი, აქედან 600 მილიონი იყო შიდა ვალი და მილიონს სადღაც 400,000-ამდე იყო, 400 მილიონამდე იყო უკვე საგარეო ვალი, ეს ემატება წინა წლის მილიარდიან ვალს. დაანონსა ბატონმა ხადუმა ფინანსთა მინისტრმა ახალი ვალი, რომელსაც მომავალ წელსაც აიღებს. ეს არ ნიშნავს იმას და კიდევ ერთხელ ამბობ, ეს არ ნიშნავს იმას, რომ საქართველოს ბიუჯეტი დეფოლტის წინაშე დგას, მაგრამ ეს არის ის გზა, რომელიც რაგზითაც ზიარ
არა საბერძნეთმა და რაღაც ეტაპზე აუცილებლად მივალთ იმ შედეგამდე თუ არ შეიცვალა დეფიციტი ბიუჯეტში შემცირდა დეფიციტი ბიუჯეტში თუ არ შეიცვალა განსაკუთრებით მინდა ვთქვა რომ ხარჯით ნაწილში არის ძალიან ცუდა დაგეგმილი წელს ცოტა ვითომ გამოსწორდა მაგრამ მინდა გითხრათ რომ 8 თვის განმავლობაში იყო სადღაც 670 მილიონი ლარი დახარჯული ბიუჯეტში ხოლო სექტემბერში დაიხარჯა მარტო 830 მილიონი 816 მილიონი ოქტომბერში და ნოემბერ-დეკემბერში უკვე მილიარდი ლარი არის დასახარჯი ბიუჯეტიდან ეს ნიშნავს რომ დიდი რაოდენობით ლარი შემოვა ბრუნვაში რაც მოხდა და კიდე ერთხელ ერთ-ერთი ფაქტორი არის ლარის კურსის ეს ვარდნისა ასევე განსაკუთრებით ამ წლის მეორე კვარტალში 151 მილიონი დოლარი იყო ინვესტიცია რაც წინა წელთან შედარებით იგივე პერიოდთან სადაც 208 მილიონი დოლარი იყო 27.4%-ით არის ეს კლება და რა თქმა უნდა ვალუტის შემოსვლაც იწვევს დოლარის დეფიციტს და ესეც ერთ-ერთი ფაქტორია და ბევრი ფაქტორია ერთ-ერთი ფაქტორია სწორედ იმისა და ეს გაუგებარი რეგულაციები რომელიც თავრობამ დააწესა სხვადასხვა მიმართულებით გაუგებარი სავიზო შეზღუდვა კი ბატონო აი მოგვიანებით თქვენ უფრო სად გეკნებათ რომ ისაუბროთ ერთი განმარტება მინდა გავაკეთოთ ჩვენთან დღეს სტუდიაში აი თქვენს ბლოგში უნდა ყოფილიყვნენ ეკონომისტებიც თუმცა სამწუხაროდ ობიექტური მიზეზების გამო და ბოდიში აი სქემა წამოვიღე რომ მოსახლეობისთვის ნათელი იყოს 2012 წლის ოქტომბრიდან 2014 წლის ნოემბრამდე როგორი არის ლარის კურსი როგორი იყო ეს 2012 და აი როგორი ვარდნა და როგორი არასტაბილურია ეს 13-14 წლის განმავლობაში აი ეს არის უფრო ნათელი წარმოდგენა შეგვექნა ჩვენ. კი ბატონო, ჩვენი მაყურებელიც ახლა საკმაოდ მსხვილი კადრით ხედავდა ეთერში თქვენ სქემას. ბატონო, უგზავნით თქვენ როგორ ფიქრობთ და არამდგრადი ეკონომიკური პოლიტიკა სახელდება ერთ-ერთ მიზეზად. ეთახმებით თქვათ ამ მიზეზს. არის ძალიან ბევრი გამომწვევი ფაქტორი. იგივე ინვესტიციების შემცირება, არ იყო ქვეყნის ხელისუფლება მზად გამოწვევისთვის თქვენ როგორ ფიქრობთ და როგორც რიგითი მოქალაქე, როგორი ეკონომიკური მდგომარეობა თუნდაც პირადად თქვენი. მოგესალმებით უპირველეს ყოვლისა. მივესალმებით თქვენს მაყურებელს, რომ ამ გეთქვათ სიტყვა რიგითი მოქალაქე, ალბათ შემეშინდებოდა ამ კითხვაზე პასუხის გაცემა, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, მე არა ვარ პროფესიით არც ეკონომისტი, ძალიან ცოტა-ცოდნა გამაჩნი ამ დარგში და ვერ დავიჩემებ, რომ იმას, რასაც ამბობს გიგა, არის ან სწორი, ან არასწორი. მე ხარ. ეს არის მონაცემები, რაც ამ წუთში. მე მხოლოდ ის შემიძლია ვთქვა, რომ აღვიქვა რაღაც ემოციურ დონეზე, მე როგორ განვიცდი ამ პროცესს. რა თქმა უნდა, ის რომ აი ასე თამაშობს ვალუტა და კურსი, ეს ბუნებრივი არიწვევს ჩემში დადებით ემოციებს, ეს როგორც მოქალაქემ შემიძლია დავაფიქსირო. მეორეს მხრივ, მე არ ვიცი ხა ეს კარგია თუ ცუდია, უბრალოდ მე ვიცი, რომ ეს გარკვეულწილად ჩემს ჯიბეზე ახდენს ზემოქმედებას. აი როგორც მოქალაქემ შემიძლია ეს დავაფიქსირო. არა, არ ვიცი, ცუდია თუ კარგია. მე მხოლოდ ის ვიცი, რომ ჩემს ჯიბეზე ახდენს ზემოქმედებას. თქვათ, აი პირადად თქვენთვის, რასაც თქვენი რგული ხედავთ იგივე ქალაქში, ქვეყანაში, სოციალური ფონი თუ არის გამჯობესებული, თუნდაც ბოლო წლის განმავლობაში. საერთოდ არ მიმაჩნია სწორად რომ ნებისმიერი კვლევების გარეშე ვისაუბროთ ასეთი ტიპის სენსიტიურ თემებზე, მაგრამ არ ამგონია რომ ყოველ შემთხვევაში მე არ ამაქვს ის შეგრძნება რომ რაიმე გაუმჯობესდა ამ სოციალური ფონის მიმართ. მე თავის დროზე სხვათაშორის წინა ხელისუფლებასთან და მიმართები მქონდა შენიშვნები, როდესაც შემოიღეს აი ეს სოციალური დახმარება, ესეც არ იყო მანდამაინც პოპულარული ნაბიჯი და გახსოვთ ჯერ კიდე ბენდუგიძეც აკრიტიკებდა მსგავსი ტიპის ასე რომ ვთქვათ მოდელის შემოღებას. აი თქვენთვის რატო არ იყო მისაღები? იმიტომ რომ ესეც ზრდის იმ ხარჯვით ნაწილს და აი გიგამ აღნიშნა რომ ძალიან გაიზარდა თუნდაც ჯანდაცვის სფეროში დაფინანსებები რომელი ძალიან დიდი ტვირთი აიღო სახელმწიფომ თავის თავზე. ეს ერთგვარი შესაძლოა დარტყმა იყოს თქვათ ამაზე. იცით რა, ეს არის ხარჯითი ნაწილი რომელსაც არ მოაქვს მოგება ასე რომ ვთქვათ. ანუ ჩვენ და მიგვაჩნია, ანუ საერთოდ ზოგადად მიაჩნიათ ეკონომისტებს, აი ვინც იცის და ჩახედული არის მაგალითად როგორ განხორციელდა სტრაფი ეკონომიკური ზრდა პოლონეთში, ხშირად მოაქვთ აი ეს ასე რომ ვთქვათ შოკური თერაპიის მოდელი, ხო? აი იქ მოხდა ის, რომ სახელმწიფო მაქსიმალურად დაიცალა პასუხისმგებლობებისგან
და მაქსიმალურად ჩადო ყველა მისი სახსრები მომავალ პროექტებში, ანუ ინვესტიციები განახორციელა ბიზნესში, მცირე ბიზნესის განხორციელებაში. დღეს ჩვენ იმის გამო, რომ არსებობს სოციალური ფონი ძალიან მძიმე, ვახორციელებთ სოციალური პროგრამებს. და ის ძალიან ყმადაღებული ერთჯერადი სოციალური დახმარებების თემა. ხო, ერთის მხრივ ჩვენ გრძნობთ, რომ ეს აუცილებელია საზოგადოებისათვის, მაგრამ ეს მოიტანს მხოლოდ მოკლევადიან ეფექტს. მაგრამ გრძელვადიანი ეფექტისთვის უფრო მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ჯერ გუთასის მერეშიც პრინციპში განაცხადეთ, რომ აქ არის ორი საკითხი. ჩვენ არ გვაქვს ჩვენ ხარჯავთ იმპულს, რომელიც არ გვაქვს რეალობაში. აი დღეს ბატონმა ხადურმა ერთი ასეთი მნიშვნელოვანი საკითხი თქვა, რომ არ მოგვიხდენია სოციალური დახმარების განხორციელება ინფრასტრუქტურული პროგრამების ხარჯზე. მაგრამ მეორეს მხრივ, აი მეორე კომპონენტში მან თქვა, რომ ეს ინფრასტრუქტურული პროექტები ძირითადად არის გრანტებზე განხორციელებული. ანუ სინამდვილეში ქართული, მე როგორც გავიგე ამას, საქართველოს ბიუჯეტის ნაწილი შემცირდა ამ კუთხით, თორემ მათ მოიზიდეს უცხოური ინვესტიციები, რომ აი ეს დეფიციტი, რომ ის გადაისროლეს, ასე რომ ვთქვათ, სოციალურ თემატიკაზე, არ გვეგრძნო ჩვენ ან ნებისმიერ სხვა ვთქვათ. კი ბატონო, 15% მოსახლეობის თვლის, რომ ვითარდება ქვეყანა ეკონომიკურად, ხოლო შესაბამისად 85% თვლის, რომ არა. ბატონო გიგა, ძალიან ბევრი მიზეზი სახლდება თქვენ პირველ ბლოკსაც უსმენით. ინვესტიციების შემცირება ძალიან ნიშანდობლივი და პირველ რიგში ალბათ. კიდე რა მიზეზებია ვთქვათ, ინვესტიციების შემცირება რამ გამოიწვია თქვენი აზრით? რადგან ყველა თანხმდება, რომ საკმაოდ შემცირებულია. არა მარტო ქუთაისში ქვეყნის მასშტაბით კითხულობ. არასტაბილურმა სიტუაციამ და თავის არათავისუფლებულმა არასტაბილურმა სიტუაციამ რა პოლიტიკურმა სიტუაციამ ბუნებრივია მოქმედებს პირდაპირ ინვესტიციების შემოდინებაზე და კიდევ ერთხელ ვამბობ, უსარგებლო რეგულაციების შემოღებამ საქართველოს თავრობის მხრიდან. ეს ის რომელიც სახელმწიფო არ არის, მაგალითად სურსათის უნელობის აგენტოში არსებობდა და შეიქმნა და დაემატა, მაგრამ არ შექმნა ლაბორატორიები და დღეს იგივე პროდუქტი იყიდება, რაც იყიდებოდა 2 წლის წინ, 5 წლის წინ, 6 წლის წინ და უბრალოდ გაჩნდა ახალი ადამიანები, რომელსაც სახელმწიფო ვერ აკონტროლებს და ჩვენ მივიღეთ უკვე ტელევიზიითაც შედათ ხედავ დაკავებული ადამიანები კორუფციის ბრალდებით. ეს ნიშნავს, რომ სახელმწიფო თავის დროზე ამ სამსახურის ფუნქციების შეკვეთას სწორედ ამ პრობლემის გამო მოხდა. შემაფერხებელი ფაქტორიც არის. რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ეს არის ბიზნესისათვის დამატებითი რეგულაცია, დამატებითი ცნობების აღება, დამატებითი სამსახურებში სიარული აქედან გამომდინარე, ასევე იგივე ვიზებთან დაკავშირებული არაფრის მომტანი რეგულაცია, რომელიც არ ჭირდებოდა ქვეყანას და არანაირი საფრთხე, ასეთი სტატისტიკა არ ამბობდა, რომ ეს ადამიანები, ვინც შემოდიოდნენ, კრიმინალები იყვნენ, ამის გამო კრიმინალურმა ფორმა მოიმატა, ამის გამო ტერაქტები მოხდა ქვეყანაში და ასე შემდეგ. ამის გამო ჩვენ შევქმნით პრობლემები იმ უცხოელებს, რომელიც სხვა ქვეყანაში დაკავებული იყვნენ ბიზნესით, საქართველოში ცხოვრობდნენ და აქ აწარმოებდნენ ამ თანხების დაბანდებას თუ ხარჯვას. ანუ ჩვენ ეკონომიკურად გარკვეული თანხები მოვაკელით და ეს არ არის ერთი მიზეზი, ეს არის ბევრი მიზეზი და კიდევ ერთხელ არაკომპეტენტური განცხადებები, მაგალითად, როდესაც წინა წელს მთელი წლის განმავლობაში ფინანსთა მინისტრი ამბობდა, რომ ბიუჯეტი არ გაერღვევა და შემდეგ 730 მილიონით გაერღვა, იგივე ხდება წელსაც, ეს ნიშნავს, რომ ერთი ან არ უნდა ენდო და იტყვება ფინანსთა მინისტრი, ან არაკომპეტენტურია და ის ვერ თვლის იმას, რაც ხდება მის სფეროში. აქედან გამომდინარე, ესეც ინვესტორებისათვის დამატებითი ფაქტორია და თუნდაც ახლა სექტემბერში პენსიის მომატება კარტოფილს გაზურებას იწვევსო, მე ხაც უმატებენ სექტემბერში თვითონ ხალხის მინისტრობის დროს. ეს ჩვენი გამოკითხვითაგანაც აღნიშნა, რომ პენსიის ზრდა რეალურად არ იქნება ზრდა ფასების მატება იმდენად დაკავშირებული ერთ-ერთი და კიდევ ერთხელ ვამბობ, რასაც ნუგზარი ამბობ და აქ ემაზე არ არის საუბარი, რომ სოციალური ხარჯი სახელმწიფო არ უნდა გაწიოს. რა თქმა უნდა, აუცილებელია, მაგრამ უნდა დავაბალანსოთ შემოსავლებით. ეს იგივეა, რომ ჩვენი ხელფასი იყოს 500 ლარი და ჩვენ 1000 ლარის ხარჯებს ვეწეოდეთ. ერთი 500 ლარი შეიძლება ვისესხოთ, მეორე თვეში შეიძლება ვისესხოთ და მესამე თვეში ეს ვალები შეიძლება სახლი გაგვიყიდოს ბანკმა და აქედან გამომდინარე აღმოჩნდეთ საერთოდ სახლების გარდა. ხელფასების ზრდაც, ისე როგორც მეტი სამუშაო ადგილიც, იყო ერთ-ერთი ძალიან სერიოზული დაპირება წინასაარჩევნოდ გაცემული. ბატონო ნუგზარ, ჩვენ წინა ბლოკში, წინა ბლოკის სტუმრებმა ისაუბრეს სწორედ ამ საკითხთან დაკავშირებითაც. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, თქვათ
გარკვეულწილად დიდი ნაწილი ხმების მართველმა გუნდმა მიიღო 2012 წელს, თუნდაც ამ ეკონომიკური დაპირებების გაცემის ფონზე, ხარჯზე, ასე რომ ვთქვათ. Მე ვფიქრობ, რომ საერთოდ ნებისმიერი პოლიტიკური პარტია, რაც უფრო გულუხვად გაცემს დაპირებებს, მით უფრო მეც იღებს ხოლმე. ეს არის უკვე ტექნოლოგია არჩევნების და მე ამ ტექნოლოგიას არ ვაიგივებ რეალობასთან. Да, модит, а так вот, хвалац, რომ გამართოს არჩევნები ყველა პოლიტიკური პარტია მიმართავს ამ ხერხს, იმიტომ რომ ეს დაუწერელი კანონია პოლიტიკური ტექნოლოგიების და განსაკუთრებით არჩევნო ტექნოლოგიების. ჩვენ გვახსოვს მილიონი დაპირებული სამუშაო ადგილი. საერთოდ არც ერთმა ამომრჩეველმა არაზოს არ უნდა დაი ასე რომ ვთქვათ, ირწმუნოს იმ დაპირების, როდესაც ხელისუფლება გაცემს დაპირებას, რომ ის შექმნის სამუშაო ადგილს. ეს არ არის ისი ფუნქცია და ასეთი ფუნქციის ჩვენ არ უნდა დავიჯეროთ. ეს არის პირდაპირი ტყუილი სახელმწიფო. აი, ისი უნდა დავიჯეროთ, თქვათ მაშინ, მე როგორც რიგითმა ამომრჩეველმა. უნდა დავიჯეროთ იმის, რომ ის შექმნის გარემოს, სადაც განვითარდება ბიზნესი და ბიზნესი შექმნის სამუშაო ადგილებს. აი, ეს უფრო სწორია. გარემო შექმნა მოახერხა, ეგეთი გარემო შექმნა, რასაც გულისხმობ თქვენ მართლმა გუნდმა ამ დრომდე ორ წელს. თავარი მე ახლა ვინაიდან ენჯეოშნიკი ვარ, ყოველთვის როცა პროექტებს წერთ, წერია, რა ზეგავლენა მოახდინა თქვენმა პროექტმა საზოგადოებაზე. თუ ზეგავლენა არ მოხდა, თუ ჩვენ ვერ დავითვალეთ ციფრობრივად და ხარისხობრივად, რამდენ ადამიანზე მოახდინათ, ნებავთ რაიმე ცვლილება ზეგავლენა, ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ ეს მოხდა. მე სამწუხაროდ ჯერ არ ვერ ვითვლი იმ ადამიანების რაოდენობას, ვიზედაც ზეგავლენა ასეთი ტიპის განვითარების მოხდა. როდესაც დავითვლით, როდესაც გვაჩვენებენ ამ რიცხობრივ და ასე რომ ვთქვათ, სხვა მახასიათებლებს, მე დავიჯერებთ, მაგრამ ჯერ ჰაერზე საუბარი შეუძლია. აი, გიგამ რამდენიმე მიზეზი თქვა, თქვენგანაც მაინტერესებს. რა შეიძლება მე მინდა გამოვეხმაურო სხვათაშორის ვიზა ლიბერალიზაციისათვის და ზოგადად ახალ სამიგრაციო პოლიტიკას. მე დიდი ხანია მუშაობ სამიგრაციო პოლიტიკაში, თქვენ იცით, რომ ეს ნამდვილად არის ჩემი ერთ-ერთი პროფესია. მთლა ვერ დავადანაშაულებთ ხელისუფლებას იმაში, რომ მან მიიღო ის კანონი, რომელიც მიიღო. მათ შორის მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაცია მიესალმა ამ კანონს და იყო ჩართული ამ კანონის მიღებაში. ამიტომ აქ საუბარი შეიძლება ტექნიკური პრობლემები იყო, იმიტომ რომ საინფორმაციო კამპანიას და უზრუნველყოფას, რომ ინფორმაცია მიწოდებული ყოფილიყო უცხოელი მოქალაქეების მიმართ, ჯეროვნათ, რომ შემოდის ახალი რეგულაციები და მათი ეს რეგულაციები მათთვის უცხოა საერთოდ, იმიტომ რომ ჩვენ კი ვიცით, რომ რას ნიშნავს ვიზის აღება, მაგრამ მათ არ იციან ძალიან ხშირ შემთხვევაში, რას ნიშნავს ეს პროცედურები. აი, ეს პროცესი არ განხორციელდა. შევიდა ახალი შესწორებები ამ კანონში და გადავადდა 25 დეკემბრიდან შევა ძალაში ნებისმიერი მოქალაქე, რომელიც შემოვიდა საქართველოში 1 სექტემბრის შემდეგ, მას შეუძლია მიმართოს და უკვე საქართველოში მიიღოს ვიზა. მაგრამ მნიშვნელოვანი არის რა, რომ ძალიან ბევრი ეს მოთხოვნები არის მათ შორის ასოცირების ხელშეკრულების შემცველი ნაწილები და დირექტივების. არა, რა თქმა უნდა არითხოვდნენ, თუმცა ვიზა ლიბერალიზაციის ამოქმედო გეგმაში ეს ეწერა. ამიტომ ვიზაზები ხელშემშველი ფაქტორები თქვა, ეკონომიკური წესის შესაძლებლობა. ხო, ბუნებრივია, მაშინ ვისთვის უნდა შემოგვეღო რუსეთის მოქალაქეებისთვის? თქვენი აზრით, რა მიზეზები შეიძლება იყოს, თქვა, რაც ხდება დღეს ქვეყანაში, ასედაც ჩვენ საუბრობთ ეკონომიკურ კუთხით ვიძახი. რამდენიმე მიზეზი რაც კი გამოიწვია. რას გულისხმობთ მიზეზებში? აი, თქვა, რა არის? თუნდაც ინვესტიციების შემცირება რამ გამოიწვია? ყველა ფაქტორი მუშაობს აქ. გიგამ ახსენა ძალიან ბევრი ფაქტორი, რომ უმეტეს ნაწილში მე რა თქმა უნდა ვეთანხმები მას, იმიტომ რომ აქ მარტო იმაზე კი არა საუბარი, რომ კანონი მივიღეთ, როგორ მივიღეთ, რა შინაარს ისა ეს კანონი, რა სიღრმის, რა პროფესიონალიზმის და შესრულებული, ეს სხვა საკითხებია. ზოგადად ჩვენ შეგვიძლია ფორმაზე ვისაუბროთ და ვთქვა, დავაფიქსიროთ, რომ აი რაღაცნაირად წერტილი დავსით, რომ ეს მივიღეთ, ეს შევასრულეთ, ეს, მაგრამ ხარისხს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ისევ როგორც ყველაფერში აქვს ხარისხი მნიშვნელობა. აი, ხარისხში ძალიან მოიკოჭლებენ. ბევრი რაღაცები კეთდება, არ შეიძლება არ ითქვას, რომ არ კეთდება, მაგრამ ხარისხი არ აქვს იმას, რასაც აკეთებენ. კონკრეტულად ერთი რაც გაკეთდა, რაც ნუ მაგალითად ადგილობრივი თვითმმართველობის შესახებ კანონი, ხო? თუ იღებ
და თუ მართლა გინდა და დეკლარირებას აკეთებ რომ გინდა ადგილობრივი თვითმმართველობა ძლიერი და დეცენტრალიზაცია, მაშინ არ უნდა მიიღო ისეთი ტიპის კანონი, რომელიც აუარესებს მდგომარეობას, ვიდრე აუმჯობესებს და იგივე ხდება ბევრ სფეროში. ქუთაისის მაგალითზეც რომ ვთქვათ, ბოლო კითხვა ორივესთვის, ქუთაისში რა ხდება ამ კუთხით, ბატონო გიგა? ვითარდება ეკონომიკურად ქალაქი, ან რა შეიძლება გაკეთდეს და რა უნდა გაკეთდეს? ქუთაისი კიდე ერთხელ ამბობ, ვერ განვითარდება ვერანაირად, იმიტომ რომ მთავარი საკითხი, რასაც ჩვენი დიდი ხანია პარლამენტის თემას გულისხმობთ. პარლამენტის თემა და ფუნქციის თემა ზოგადად. პარლამენტი არ არის ამოჩენება, ერთი შენობა და 150 დეპუტატის სიარულზე არ არის ქუთაისის ბედი დამოკიდებული, უბრალოდ აქ არის ფუნქციაზე და ჩვენ კიდე ერთხელ ვამბობ, სამწუხაროდ ალტერნატივ ხელისუფლება არაფერს არ აკეთებს და ადგილობრივი ხელისუფლებაც საკმაოდ სირაქლემას პოზაციაა და თითქოს არ არსებობს ეს პრობლემა, ესე იქცევა და არა იმისათვის რომ ამ ფუნქციაზე ისაუბროს, მოიზიდოს ინვესტორები, იმიტომ რომ დღეს რა უნდა შევთავაზოთ ინვესტორებს, მინდა გითხრათ, მე ვერაფერს ვერ შევთავაზებ ჩვენ ახალს, თუ რატომ უნდა დააბანდონ ქუთაისში, იმიტომ რომ ის ის პარლამენტამდე ხო ვთქვათ იყო რაღაც და ქალაქი არსებობდა ზოგადად, ბატონო გიგა? რა თქმა უნდა არსებობდა ქალაქი, მაგრამ ეს საკმარისი არ იყო და სწორედ ამიტომ იქნა მაშინ მიღებული ეს გადაწყვეტილება, რომ ხელისუფლების მხრიდან რაღაც სტიმული ჭირდებოდა, რაღაც წერტილი იმისათვის, რომ იქიდან დაწყებულიყო უფრო ბუმი ინვესტიციების, აქ მარტო ქუთაისზე არ იყო, მთლიან რეგიონზე საუბარი, განსაკუთრებით წყალტუბო ქუთაისი თავიდან დაიწყებოდა და შემდეგ მიმებოდა მთელი იმერეთი, აქედან გამომდინარე სწორედ მაშინ გადაწყვიტა სახელმწიფო, რომ ქუთაისის პარლამენტი ასევე გინდა ლაზიკეს სპორტი დაარქვი და გინდა ანაკლის ერთი ადგილი ექ, სადაც სპორტი აშენდება, ისპორტის შენებლობა იქნებოდა სტიმული დასავლეთ საქართველოში სამუშაო ადგილების შექმნის და ინვესტორების მოზიდვისა და ახალი ბიზნესისა. ჩემს აზრით დღეს შეიძლება ვინმე ვიკამათოთ, უნდა ყოფილიყო პარლამენტი თუ არ ყოფილიყო, მაგრამ დღეს ეს თანხა დახარჯულია, ეს არგუმენტი არ არის დღეს მისაღები, იმიტომ რომ ეს თანხა დახარჯულია, შენობა აშენებულია ისეთი თან, რომელიც პარლამენტის გადა საერთოდ არ გამოდგება, სხვა არც უნივერსიტეტი განთავსდება შენ და ქუთაისში არ არსებობს დაწესებულება, რომელმაც შეინახოს ესეთი მასშტაბის შენობა, აქედან გამომდინარე ალტერნატივასაც ქალაქს არავინ არ თავაზობს, არც ფიქრობს და მე მექნება შტაბეშტილება და არ ამგონია ქუთაისს კონდეს შტაბეშტილება. ალტერნატივა იყო თავიდან უნივერსიტეტები და ეს არის უტოპია, იმიტომ რომ მაშინ თუ თქვი დედაქალაქში იქნა ჯავახიშვილის უნივერსიტეტი თავისუფლად და ბევრი უნივერსიტეტი, ამ კონკურენციას ქუთაისის უნივერსიტეტი საკმაოდ ძლიერ იყავს, იმიტომ რომ დასავლეთ საქართველოში მხოლოდ ბათუმში არის და ქუთაისში ერთი ქუთაისის უნივერსიტეტი კიდევ მცირე ზომის და მეტი, დასავლეთ საქართველოში უნივერსიტეტი არ არის, ყველა პროფესორ მასწავლებელი თავმოყრილია დასავლეთ საქართველოში, ჩვენ უნდა საკმაოდ ძლიერი პროფესურა, მაგრამ დედაქალაქის და სწორედ დასაქმების პერსპექტივა იზიდავს და რეგიონებიდან მიდის დედაქალაქში. ისაც საკმარისი ქალაქში ხელისუფლება თუნდაც ამაზე რომ ფიქრობ this. ტექნოლოგიური უნივერსიტეტი, რომელიც ბათუმში გაუქმდა, დედაქალაქში კი არ გადაიტანდა, განცხადების დონეზე მაინც იტყოდა, რომ ქუთაისში უნდა გავაკეთოთ, იმიტომ რომ მომავალში ამ მიმართულებით ფიქრობდა. ერთი რაც დაგჭირდა, ეს არის პორტი ვარციხეში, რომელიც არარეალურია, დანარჩენი მე რაიმე, თუნდაც არასერიოზული ალტერნატივა ქუთაისთან დაკავშირებით ამომისმენია და მე დარწმუნებული ვარ, ალბათ დამეთანხმება ბევრი ქუთაისელი, რომ ქუთაისლებს ეს შეგრძნება, სხვა რომ თავი დავანებოთ ინვესტორებს და სხვა ქალაქის მაცხოვრებლებს, სხვა ქვეყნის მოქალაქეებს, ქუთაისლებსაც არა აქვს შეგრძნება იმისა, რომ დღევანდელი ხელისუფლება ადგილობრივი თუ ცენტრალური საერთოდ ფიქრობს რა ფუნქციის მატარებელი უნდა იყოს. ფიქრობს ხელისუფლება, ბატონო ნუგზარ, ქუთაისი რა ფუნქციის მატარებელი შესაძლოა იყოს და თქვათ თქვენთვის თუ შეინიშნება ქალაქში ეკონომიკური ზრდა? აი ბოლო წლის განმავლობაში მინდა გითხრათ, რომ რამდენიმე დღის წინ თუ კვირის წინ მქონდა შეხვედრა რამდენიმე ადამიანთან, რომელიც დღეს მუშაობს ქუთაისის განვითარების სტრატეგიაზე და მე ვიცი რომ გარკვეულწილად მიმდინარეობს ამ დოკუმენტზე მუშაობა, გარკვეული კონტურები ვიცი სქემატური მხოლოდ. ძალიან საინტერესო ექნებოდა მთავრობის მოსაზრების მოსმენა. მერია მუშაობს უშუალოდ და ჩართული არის რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია, მე ვიტყოდი პროფესიული არასამთავრობო ორგანიზაციები თავიანთ დარგში და წლის ბოლომდე აპირებენ რომ ეს დოკუმენტი შეიქმნას და მე მაინტერესებს როგორი იქნება ეს დოკუმენტი. აი ეს მერე შეიძლება ვთქვათ რომ რაიმეს, ანუ დოკუმენტი მაინც უკვე გვიკარნახებს რაღაცას, რას ფიქრობს მერია. რაც შეეხება აი დეკლამირების დონეზე, ნუ ის არის რაც უკვე თქვენ თქვით რომ იქნება რაღაცა ალტერნატივა, მერე გაისმან შემოვლითი გზის რაღაც გარკვეული მიმდებარე ტერიტორიების შემოერთება, რაც ჩემის აზრით ძალიან უცნაური წინადადება. შესაძლოა თქვა ამან არ მოიტანოს ისეთ პირიქით შესაძლოა. ხო, მე
არა მე უბრალოდ არ მესმის თუ სოფლების ტერიტორიების შემართვა თუ შესაძლებელია რომ ამ გზამ განავითაროს ქუთაისი რატომ არ შეიძლება ის ამ გზამ განავითაროს ის სოფლები რომელიც იქ დგას და რა დაშავი მეტი ხარჯიც იქნება ალბათ ხო თქვა და და ეს შეუქმნის პრობლემას იმ მოსახლეობას იმიტომ რომ იქ ძალიან ბევრი მწვანილის ბიზნესთან დაკავებული მათ მოუწევს სასოფლო მიწების არასასოფლო აღიარება ფანხის გადახდა პროცედურები საკმაოდ რთულია ის დახმარებას რომელსაც თავრობა წევდა ყოველთვის და დღესაც სოფლის მეურნეობაზე მაძე არის თქვა მოუწევს და ეს იქნება იმ ადამიანის მოსახლეობის თანხმობაც არის ალბათ უბრალოდ აზრის კითხვა საჭიროა არის მოსახლეობის თანხმობა საკმაოდ სერიოზული წინამდგომა არის ხოლმე ეს იდეის დონეზე იყო და ამას ნაბიჯები წარმოყოლია საბედნიეროდ იმიტომ რომ ეს არის ბუნებრივად უნდა განვითარდეს ქუთაისში არა მე არ ვიტყვი რომ თანხმობა არის დაჭირდება ურბანული კულტურები ამის შორე შეიძლება ვიფიქროთ ორი ეხა იმის გამო რომ თქვათ რომ ქუთაისში გადის ეს გზა და შემოუერთოთ თუ რამე არსებობს ზუბლი ყველა სოფელი ქუთაისს ეს არ ქუთაისს მიწევს რამეს და იმ სოფლებსაც და იმ მოსახლეობასაც დააზარალებს ეს არის კიდე ერთხელ ვამბობ უპასუხისგებლო და არაკომპეტენტური მიდგომა საკითხებისადმი. ერთ-ერთი დადასტურება. კარგი. კი ბატონო, დაასრულეთ საუბრობდით და დავთვალოთ. რა შეიძლება, რა არის ქუთაისის ფუნქცია შეთაშორის? ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ახალგაზრდებთან ერთად ფიქრობდით და რატომღაც ახალგაზრდები შეჯერდნენ, ჩვენ გვაქვს ასეთი პროგრამა ღია თვითმმართველობა ქვია, სადაც სტუდენტები არიან გაერთიანებული და ერთგვარი სიმულაცია ქალაქის მერიის. მათაც კი გაუჭირდათ, ისინი იყვნენ მოსახლეობაში, ხალხს ეკითხებოდნენ, რას ფიქრობენ ამ თემებზე და ძალიან ბევრი რაღაცა და რამდენიმე პრიორიტეტი ჩამოაყალიბეს თუ არ მეშლება ეს არის სპორტული ქალაქის განვითარება, კულტურული ქალაქის განვითარება, ტურიზმის განვითარება, მაგრამ აი თვით მე ეს მაგალითი იმიტომ მოვიყვანე რომ საზოგადოებაშიც არ არსებობს ჯერ აი კონსენსუსი რა შეიძლება იყოს რა შეიძლება იყოს ფუნქცია ამ ქალაქის. საუნივერსიტეტო ქალაქსაც აქვს თავისი, ასე რომ რაღაცა პლუსი მინუსი. თავრობა გაცილებით მეტად აქტიურად უნდა იფიქროს და იმუშაოს ამ მიმართულებით, ვიდრე თქვა. ხო, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ რაიმე კონკრეტული ფუნქციასთან მიმართება შეიძლება არ ჩამოვყალიბდეთ, ანუ რომ აი მანდამაიც ეს უნდა იყოს ქალაქის ფუნქცია, შეიძლება ჯერომდე განვავითაროთ ყველა მისი ფუნქცია, ტურისტული პოტენციალი, თქვათ იქ ეკონომიკური პოტენციალი, კულტურული პოტენციალი, საუნივერსიტეტო პოტენციალი უკვე არსებულ ბაზებზე. ამისთვის ჩვენ გვჭირდება ძალიან კარგი ექსპერტიზა, ძალიან კარგი შესწავლა რა პროცესებია, რაც შეეხება იმას, რომ პარლამენტს ვახსენებ ძალიან ხშირად. ბუნებრივი ფაქტი არის, რომ პარლამენტი ვერ გადადის. სადაც არ უნდა წავიდეთ ახლა ჩვენ, პირველი არ გუშვებს კონსტიტუცია, არ იგეგმება უახლოესი მომავალში, ყოველ შემთხვევაში 2 წლის მერე ამბობენ ან წელიწადნახევრი მერე საკონსტიტუციო რაღაც ახალ პაკეტზე. თუმცა წასვლის რეჟიმში მყოფ პარლამენტის პირობებში ვერც მიდის, მე ვიცი რომ სამი თვით ისე მოუწეთ აქ ძალიან ინტენსიურად ყოფნარ, იმიტომ რომ რაღაც ინფორმაცია მაქვს რომ ევროკავშირს აქვს აღებული თბილისის შენობა გარკვეული სესიებისთვის და ამიტომ ძალიან ბევრი სხვა პროცესი თავარეს სტაბილურობა ინვესტორებმა იწურნა. ყოველ შემთხვევაში აქ მნიშვნელობა არის და ამაში მე ვეთანხმები. თავის დროზე არ მომწონდა ეს იდეა და ეს არ იყოს უბრალოდ იდეა შეიძლება ძალიან კარგია, მაგრამ როგორ მივიღეთ ეს გადაწყვეტილება არ იყოს სწორი. აი ამაში გვაქვს ბევრი სადავო. მეორე, იმიტომ რომ პარლამენტი არ არის ქუთაისის სიმბოლო, არ არის მხოლოდ ქუთაისის კუთვნილება, საქართველოს კუთვნილება, მაგრამ ვინაიდან ეს მოხდა? ვინაიდან ჩვენ უკვე ჩავდებით ამაში უზარმაზარი ინვესტიცია? არ აქვს მნიშვნელობა მართებულად, სულდა თუ კარგად. არსებობს შენობა, არსებობს ფუნქციური შენობა, რომელშიც შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ განთავსდეს პარლამენტი, იმიტომ ყველაფერი დიზაინურად ორიენტირებულია საპარლამენტო მუშაობაზე. მაშასადამე ვიფიქროთ იმაზე, კი არ გადავიტანოთ, გადმოვიტანოთ, არამედ გავაძლიეროთ. იმიტომ რომ მე მეჩვენება რომ არც თბილისი კარგავს ამითი არაფერს, ეს ერთი და არც ერთი სხვა რეგიონი თუ არ ვაძლიერებთ ერთის. კარგი. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზენებისთვის, საკმაოდ საინტერესო საუბრისთვის. მაყურებელს შევახსენებ, ჩვენი გადაცემის მეორე ბლოკის სტუმრები გახდნენ დემოკრატიისა და სამოქალაქო ინიციატივების ხელშეწყობის ცენტრი ბატონი გიგა შუშანია და თაობათა დიალოგი ბატონი ნუგზარ კოხრეძე. მადლობთ კიდევ ერთხელ. რაც შეეხება ინტერაქტივს, 25% მაყურებლისა, ვინც ახლა ჩვენს გადაცემას უყურებს, თვლის რომ ქვეყანა ეკონომიკურად განვითარდა, ხოლო 75% თვლის რომ არა. თქვენ მადლობთ რომ გვიყურეთ, მომავალ შაბათს კვირის მთავარი თემით შევხვდებით.